კოალიცია ქართული ოცნების მორიგი ხალხმრავალი მანიფესტაცია ამჯერად მცხეთაში იგეგმება. შეკრება 1 ივლის საღამო 7 საათზე გამართება. კოალიცია მარცხის რამართვა თავდაპირველად ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მოითხოვა, თუმცა მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით არცია თეატრონის ტერიტორიაზე გამართება. ქართული ოცნება წინასაარჩევნო შეხვედრას ამჯერად მცხეთაში გამართავს. მცხეთა-მთიანეთის მოსახლეობა 7 საათზე თეატრონის ტერიტორიაზე შეიკრიბება. აქციის მონაწილეებს ბიძინა ივანიშვილი საარჩევნო პროგრამას გააცნობს. ველოდებით რამოდენიმე 1000 ამომრჩევალს, რომლებსაც სურვილი აქვთ უშუალოდ მოუსმინონ ბატონ ბიძინა ივანიშვილს და გაეცნონ ჩვენს საპროგრამო წინადადებებს, რომელსაც პერიოდულად ამ ასეთი სახის შეკრებებზე ბატონ ბიძინა უშუალოდ აცნობს ამომრჩევალს და ვფიქრობ ძალიან დიდია მოლოდინი. თავდაპირველად კოალიციამ მცხეთის მუნიციპალიტეტს მთავარი მოედნის გამოყოფას თხოვარაზეც უარი მიიღო. ქართულ ოცნებაში ადგილობრივი ხელისუფლების უარს პოლიტიკური მოტივით ხსნიან. მცხეთის გამგეობაში კი კომენტარს არ აკეთებენ. პირველ მოთხოვნაზე როგორც ესე უარი გითხრა, პირველ ადგილზე წესად აქვს ჩვენს ხელისუფლებას, რომ როგორმე აუცილებლად ხელი უნდა შეგვიშალოს. ქართულმა ოცნებამ თეატრონის ტერიტორიაზე გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. რამდენიმე დღეა ქართული ოცნების მხარდამჭერები ბალახს იბავენ და ტერიტორიას აფრთხილებენ. ორი დღეა ვთიბავთ, ვასუფთავეთ, მიტოვებული ტერიტორია არის. 2-3 დღეში მოვრჩებით და პირველისთვის მზად იქნება აქციისთვის. ქართულმა ოცნებამ აქციები 27 მაისს თბილისში დაიწყო. პირველი აქცია თბილისის, შემდეგ ქუთაისსა და ოზურგეთში გამართა.